Achlaki studia și mintea mă uiți eu, Lado Kikradze! Amar Gjova. Ok, să amăbim, vădă o Lado. Gilot să-l tratpa unda, zvali tăhălță să-l, Achl tăhălță, șobas, dăm, dacă trebuie să-l tăhălță. Mă-i gilot să-l, mă-i las mă, asta e sărit. Rogor Achar. Carg. Naba husam ze khuar khar. Ara, arsov. Arsovam? Ecevi? Uf. Shegargot. Arsov ecevi, arsov. Sportsmeni. Sportsmeni bzandebi. Es ra kargi ambavi. Kerzo transportia? Kargi aro tqvili arios. Ara, akhla Andre Pegmus tamashobdi 16 tslande. 16 tslande. Apa gaizadeb da gadakhodi gam. Ha 29 tslis. Ra da ma ramale garbis dro. Ara da gushin tamashobda Pegmus katsi. Aba. Namashia sak. Rabi mă uitare, furcilebi ar ghici la Helsi. Zalea ca ai mumza de bulie, ca. Da, acrogor, ceva, hoiți m-am has. Es, de unde li-a dat seama, hoiți tro, hoiala sa ta silaria, cum o gebu. Da, ehla, nahirogor, argatari, mumza de furcili sa rac, am o gebu. Ratunda. E tot am zadat. E tot bai se ti cargi am bebi unda, mă uitare. Mergi, armat. Adică, unda, mă su, mâna ce le viske nu ar, da, vehmare vi, da, vehmare vi, tau ce le băt, și au set, ce e șeful? Aba, ce-a gugit? Șeful se dulie, fotoșoris, argat sa gulta gulot, da, raut schoe nebiți, da. Romelie, nați, ți-i su, că uți schoe ne agararisu. Da, e schoe. Martalie, e schoe. Martalie, e schoe. Ești ce ar avea gândul? Ha? Nu, Argi migneba ikneba. Ara ek nametani. Da, ja mraval jamieri ar unda ikos sakartveloshi. Ar unda imgerebodes. Ama monogramian sa. Juri same menedžeri ar vici randerat ikrebi. Juri socxali da ikne. Ratsade. Ratsaubrom. Juri same vecevri rom ikhchobode. Yah, romels gadaarchendit da Lados artsatsia, artsatskhela da ar gagazarmatsebt. Janda bandek zakon. Na? Are ez igulis khleba, janda bandek zakon. Ko ega, ai gare. Arun seria, magra igulis khleba. Kve tekstia se iko. Kho. Kide ratseria praza, tunda cheni mogonilio, shen chagekhutune meo. Ara, chagekhututune. Upro, ce e puțin de aderat? Ce e puțin de aderat? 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 E Morcit, ancheta, tu kidia, morcit. Tu morcit, ce s-a valit cu argite? Ar, pinda, vezi. Erti sunt, mă interesează, rai. Zambet, zalier, mă interesează. Moclet, tamașop, sladu, kiknadze, ormod dat, larze, erti, ori, sab. Taulis babuam, maciuca, humrobe, vida, magheps, agit, haute. Iveta. Ucă, kina, am gamețin, oai, mine. Ce am o ție? Ah, gzel de, hum.
საქმის გარჩევა აი ვერ გაპატიებ სამი ვერცეთ ვერ გაპატიებ თამაშო თუ ესეა ესე არის რა ესეა დაგეგმილი მოკლედ 50 ლარი მოიგე შემოვადო გილო ძავ მადლობა ვერავის ვერაფერს ვერ პატიო რა ვქნა ესეთი ვარ აი კაცი ხარ ნამეტანი სტროგი ანკეტაში ნამეტანი კაი კაცი ხარ კი ბატონო 50 ლარი თქვენია გილო ძავ რა თქმა უნდა აგზელე. დიახ. შესავალი ახლა ხوار გნება. არ. ძალიან კარგი. ჟიური მოემზადოს. გამზადებულია. თამაშობს ლადო ასლარზე 1, 2 და 3. მინიატურა საქმის გარჩევა შოუ ბიზნესში. ვიღაცა არ გეკეთო გეგონო ბრატ თავის დროზე მე ქუჩის ბიჭებში უკრავთ. თეატრალი აბიტურიენტი სახლში. უბრალოდ სახლში რა. мама, წავალ მე პურსა მოვიდა. Argisko, argiko. Asilari tkenia. Sisili tsaskda chven jiuris. Sasatsia kho iqo mara. Ai martla martla asero akha zura tsakhiele, zura gia da makho tsakhiele. Zura ara ra. Moch rato montek, ya tsakhiele. Zura ara rasti. Zura. A shen tsakhiobi kha, e gza. Su ara. Ara akhla aket viqurebodi, meda zura tsakhiobi, makho shen argetsi. Zura tsakhiobi. Makho tsakhiele zura. შენ არ გეცნობ. ჩვენ თქვენ უფრო იცით ახ ამ ფილოსოფიაში როგორ ხდება ხო? აბიტურიენტების ამბავი. ამ ჩოლებრივად ვილაპარაკოთ, ბაშინაც ხო თამაშობთ. გამარჯობა შენ. არა, როგორ არის? ვითარი ეგრე. როგორ არის? მე მყავს ერთი მეგობარი. არაფერი სახიობი. ეგ თქვენ იმას რა ქვია, მანსანკანელებს გონიათ ესე. თეატრის სპასფეროა. არა, არა, არა. ვერ მოგარტით ბატონო, ეგრე. არ არის ასე? კითხე მახოს და გეთქვი. არ არის. ესე რაც გააკეთე, არ არის ასე? ასე არა. არა. არ არის. მუნჯივა. მუნჯივარ მუნჯივარ ბატონო მუნჯივარ ბატონო ასე იყო თუ ისე იყო შემოლადო გილოცავ 100 ლარი თქვენ ძალიან კარგი ამბავი ალბათ აგძელე დიახ მოემზადო ჩვენი საყვარელი ჟიური აგძელებს ლადო თამაში არის 200 ლარზე 1 2 და 3 ჯორიკანა ცეკვის მასწავლებელი ი 1 2 3 4 5 6 7 8 გოგო ნახე ინგლისურის მასწავლებელი როა ის დამპალი ი 1 2 3 4 5 6 7 8 მაგის ქმარი იძახის ი 1 2 3 4 5 6 ბავშვებო წადით რა და მე ხვალ გავაგზელოთ რა ი 1 2 3 ამერია რა სომეხი ტაქსისტი ჯეტიაშიც ტაქსავს ქუთაისელი ბუღალტერი საქმე ალიკონსასკა სიცილია გილოცავ მადლობა გილოცავ 200 ლარი თქვენია ძალიან კარგი კარგად მივდივართ 26 წამი არაფერი საგანგაშო ამაში არ არის თავარი ხუმრობები თუ გაქვთ კი გავ და გააგზელებთ კიდევაც ხო თამაში არ აგზელებს არა აგზელებს არა გასემი თუ დამთავრდა მანიშნებს არა არა აგზელებს აგზელებს და მე ფული მიგძნობს რომ 1000 ლარს მოიგებს 26 გავთ ესა სადა კიკნაძეები? ა კიკნაძე. არ ვარ მე კიკნაძე, კიკვიძეო. ა კიკნაძე ძერია. ა ძალიან ბავშვი. კიკვიძე ვაფშე სისხლი და ხორცია, ჩემი კაცო. კიკვიძე იცი ვინი ხო? თავიძოზე. ვასილი კიკვიძე არ გაიგე. ვიცი როგორ არ ვიცი. რასეძებ რა რა გინდა? მე კიკნაძე, რატო მოიგითხე? არა საბავ, რა რაძაფებსა. კიკნაძე ვარ ოფიციალურად. ოფიციალურად არის კიკნაძე. არა ოფიციალურად არის კიკვიძე. ოფიციალურად მე ფრიზი. ასეა. ახლა მე ხაკი იუსტიციის სახლს ნუ გავხსნით და გავა. ამიტომ გავაგზავნოთ. ძალიან კარგი გადაწყვეტილება. თამაში არის 400 ლარზე. მოემზადეთ შემოსაყვანებო. დიახ. მე გეუბნებით. ეს კაცი მოიგებს 1000 ლარს. ამიტომ რომ კარგად არის მომზადებული. არ მე აღარ გამიცი. არა ვარ, კიკვიძე არ ვარ, შეიძლება თესავია. განახებთ მაგასაც. კიკვიძეები ნა ხო? მოემზადეთ კიკვიძე. მიდი ხო. 1 2 3 ქუთაისელი მკითხავი პირში მკითხავს, აბა ზურს უკან ბოზიკი არა. კარგი იყო! აი! ძალიან კარგი, შემოკარგო, ძალიან კარგი. მოიცა, ვერ გავს, რომ სხვა კითხავა ეგ არის, გამბავი. არ ვიცი, მე ნუ მეკითხები ამ ეხა სიგერმეებში რომ შეყვარო, თორე ძალიანი გაშიფრავს. სულელი ხუმრობა იყო. ეს კარგი ხუმრობა იყო, რომელმაც მოიგო 400. ხუმრობაზე არ გაცილებია იმას, მახოს გაეცილა ბოზზე. აა, ბოზები მიწერია. რა ბოზზე? რა სიტყვაა? მე ვიძახი მოთამაშეს თქვა და შენ გაუღიმოთ, გაუცინე და ესე იგი წაახალისე ეს სიტყვა. შენ სიტყვაზე მე სიტყვა არ წავახალისე. მე თვითონ ამბავი. შემო საყვარელო ჟიური, სულ რაღაც ერთი ნაბიჯი აკლია
1000 ლარამდე. არაგლი, არა, გაჩერდება. ახლა მე დარწმუნებული ვარ, ლადო. აი ხო ვკითხოთ, ლადო. არ ვცდი რა. ლადო დამიჯერე. სეიფში ფული არის, შეიხედეთ ერთ. ფული გვაქვს. ფული გვაქვს საკმარისად მეტი. კარგი. საკმარისზე მეტი. რამდენი მოიგო გამარკვიეთ? 400 ვარი. 400, უკვე 400. ხოდა შეგადა გამოველია ხუმრობები. არა, კარგები ამოვარჩი. მე კონი ეძებს, უკვე აღარ. კარგებს არჩევ. შემოხაზე ისეთები. აჰა. ანუ გადაწყვეტილება მიღებულია უკვე, ხო? კარგი მგონიაო. ძალიან კარგი. ტაში შევეგებოთ. ნახე რა მაგარი გადაცემა. ყველა თამაშობს 1000 ლარს. ამიტომ მოემზადეთ. მოემზადეთ. თამაშობს ლადო 1000 ლარზე. 1, 2 და 3. მინიატურა მეძავის ამოცნობა მორგში. დედა ჩართული დარჩენია საწყის. ორი მატყუარა კაცი რო ქვაბში მოხარშოთ, ჯაშუშული გამოა. მღერის ქვაზე მხატვარი, რომელიც თუ შეკვეთები არ აქვს, ფორმა რო არ დაკარგოს, ახლობლებზე ახლობლებს ხატავს ხოლმე. გარდაიცვალა ხატია კაი დროს და მიხატია. კარგი იყო! 1000 ლარი! ზარ მაგარია, გიოცა! ზარ მაგარია, აი, რასაც გეუბნებოდი. ამას შემოვიდა. მე მაგის მეტი რა მინახავს. აქ შემოსული ბევრი მინახავს და ძროფ ვინ მოიგებს 1000 ლარს და ვინ არა. მეორეც კარგი. პირველზე მაგრამ შევიკავე. გარდაიცვალა ხატია რომელ მელოდიას დაიღებინე. მეძავი მოიგე. დაიდროს დავი. შევიკავე. ამას დაიღებინე. ძალიან კარგი, ისე იყო თუ ასე იყო ჩემო საყარლებო? კარგი იყო. ძალიან კარგი იყო სამბავი და ძალიან მომეწონა მოკლედ. ჰა? მეძავი მორგში. აღარ ნამას ორი ტიპი ჭირდებოდა, ბზ რო არ გაწყვეტილიყო და მაგითა არ მოვიდა. ხოდა ვერ გავიგონე, ვერ გავიგე. აი ვერ გაიგონე. ვერ გავიგე კი არა, აღონდ ვერ გავიგონე. ვერ გაიგონე. აბა თავიდან მოყევი მეძავი მორგში იყო. მინიატურა მეძავის ამოცნობა მორგში. ეს ზმეიკა როგორ არის? ელვა. ელვის ხმა არის რა. ელვის პრესლის არა. არა, ახლა გავიგე და წაღან არ მესმოდა ის. კარგი ხუმრობაა ძალიან. ნი კარგი ხუმრობაა. ხა, აღონდ მოდი თუნდაც რა ისე უნდა და ამ ხუმრობას რო ვიტყვი რაღაცა ეს 3 წამი პაუზა უნდა გააკეთო. ზკ მიხდეს რა. მაგარი რაღაც მოიფიქრე ახლა მე. რა? მოდი ის 1000 ლარზე მეც მაინც ვერ მივჩო. არა, არა, სახატავანი მეტავდა. არა, ხოდა გავაუქმოთ ის 1000 ლარი. და თავიდან დაიწყოს და თავიდან მოყვეს ის. არა, მე ხო კიკვიძე ვარ. ხო ვერ შევასწრე. ვერა, ვერა. ვა, გილოცავ, რა კარგია, რობაზე კარგი მოიგე. აი ხარით. ისე მეორეთ მოიგე? 1000 კი. კი. ოჩო. გილოცავთ. თან ახლა კარგად გამოვიყურები და მაშინ არ გამოვიყურებოდი. ძალიან ცუდად ვიყავ. 1000 ლარი თქვენ? გილოცავთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან კარგი ამბავი იყო ეს ამბავი, როცა აი ესე მოხვედით და მე ფიქრობ, რომ აი როგორი საოცარი გადაცემა გქონდა, ხო? აი მოვიდა ადამიანი, წინაზე ციტამაშა და 1000 ლარი მოიგო. თავის თავში არის დარწმუნებული ნიჭიერი კაცია, იუმორი ძნობა აქვს, მოვიდა, ითამაშა და მოიგო. ამიტომ წარმატებები უსურვოთ ახლა ჩვენ. მადლობა დიდი. გამდვილად, გილოცავთ. მადლობთ. რაოს დაისწავით. დაიხარეთ. დაიხარეთ. დიდი მადლობა. აი კაცი საუბარს რო. გილოცავ ლადო. კიდევ ერთხელ შემოკარგო და უნიჭერეს კაცი ხარ. ასე ხშირად მოდი, შემოიარე. ხუმრობების წერა ეთყობა არ გიჭირს. მოდი, მოიგე 1000 ლარი. ამას შენ. კარგად იქ. დამატებები.